ვარ გიორგი თურმანიძე 11 წლის. ვსწავლობ ქვედაგორიკის საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა მუსიკა და ციგურებზე სრიალი. უკვე ერთი წელია ვუკრავ პიანინოზე. დავდივარ ბალანჩივაძის მუსიკალურ სკოლაში. მახსოვს პირველი დღე, როცა შევედი მუსიკაში. Პირველად რომ მივედი მუსიკალურ სკოლაში, ნერვიულობდი. Არავის არ ვიცნობდი და პირველივე დღეს მქონდა გამოცდა. Კარგად დავუკარდი და ჩემი თავით ვამაყობ. Ფორტეპიანოს მასწავლებელი მყავს ჯულიეტა გრიგორიანი. Ჯულიეტა მასწავლებელი არის კეთილი და ლამაზი და ძალიან კარგად გვასწავლის. Როდესაც ახალ ნაწარმოებს ვაძლევს, ჯერ მან უკრავს, მეუბნება როგორია და მერე მე თვითონ ვირჩევ. Თუ არ მომეწონება, სხვას მაძლევს და ძალიან მიხარია და მიყვარს. Რომ გავიზრდები, მინდა ჯულიეტა მასწავლებელზე კარგად დავუკრა. Ჩემი საყვარელი კომპოზიტორია მოცარტი. Კონცერტი ჯერ არ მქონია, მაგრამ მინდა რომ მქონდეს. წინასწარ ნერვიულობ, მაგრამ ვიცი რომ არაფერი არ შემესრულებ. ახლა რომ კარგი პიანისტი ვიყო, ჩემ კონცერტს ვისურვებდი საუთის არაბეთში. ჩემი საკონცერტო აფიშა ასე წარმომიდგენია. შარვალ კოსტუმით ვიჯდები პიანინოსთან. Ბილეთის ფასი იქნება $500. Пианозе დაკვრაში რთული არის ნაწარმოების შექმნა. მარტივია დაწერილი კომპოზიციის სწავლა. ასევე ძალიან მიყვარს ციგურებზე სრიალი. უკვე 5 თვეა დავდივარ ყინულის სახლში. Პირველად რომ შევედი ყინულის სახლში, არ ნერვიულობდი, იმიტომ რომ ციგურებზე სრიალი უკვე ვიცოდი და მასწავლებელმა პირდაპირ დიდების ჯგუფში ჩამსვა. არ ციგურებზე სრიალში არ მქონია გამოსვლა და მინდა რომ გამოვიდე. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ ყველა ერთმანეთს გვერდში უდგებით. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია ანრი ლაზიშვილი. ყველაზე მშვიდია ქეთი ბექირაძე. ყველაზე ჭკვიანია საბა ჭყონია. მე ვარ ყველაზე ძლიერი და სიმპათიკური. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ინეზა თურმანიძე. იმიტომ რომ ცოტა მკაცრია და კეთილი და გვასწავლის პროგრამირებას. ჩემი სკოლის დირექტორი რო ვიყო, ყოველ დღე ერთ-ერთ გაკვეთილს სპორტს დავთმობდი. სამგზავროდ წავიდოდი აბასტუმაში. ახლა მინდა ვიყო 18 წლის, იმიტომ რომ ჩემი საკუთარი მანქანა მყავდეს. ჩემი ოცნების მანქანაა Mercedes CLS. უკვე ტარება ვიცი და მასწავლა ბიძაჩემმა. ჩემი აზრით ცოლს მოვიყვან, როცა 22 წლის ვიქნები. შვილებს დავარქმევ ნიკოლოს და ლაშას. ჩემს ცოლს დავარქმევ ნატას. სახლში ცხოვრობთ მე, ბებია, ბაბუა, დედა, მამა, ბიძია. ბები არის კეთილი და თბილი. ბაბუა არის კეთილი და ჭკვიანი. ბიძი არის მხიარული და მანქანის ტარება მასწავლა. მამიკო არის სიმპათიური, ძლიერი მამაცი. დედიკო არის ლამაზი, საყვარელი და ჭკვიანი. აკეთებს ძგემრიელ საჭმელებს. ჩემი საყვარელი საჭმელია ხაჭაპური. მე ვარ სიმპათიური, ჯიუტი, ცელკი, ცოტა მაუნეც და მეგობრული. 6 წლის ვიყავი, როდესაც ключები მოვიპარე და ნივის უკანა წამყვანი ჩამოვაგდი. მინდა მყავდეს ორი ძმა და ერთი და. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ექიმი და პროგრამისტი. ძალიან მიყვარს პროგრამირება და მინდა ვისწავლო. მე რომ კომპიუტერის სპეციალისტი ვიყო, შევქმნიდი თამაშს, რომელიც იქნებოდა უმსი. მთავარი გმირი ვიქნებოდით მე და ჩემი მეგობრები. ჩადოსნული ჯოხი რომ მქონდეს, გავხდებოდი მილიონერი. ამ ფულით ვიყიდდი gaming computers, PlayStation-ს, ტელევიზორს, მანქანას, კომპიუტერს, კიდევ ერთ games, კიდევ ვიყიდდი მანქნებს ბევრს, კიდევ ვიყიდდი სახს, სადაც იქნებოდა აუსი. დანარჩენი ფულით დავეხმარებოდი გაჭირვებულებს. საქართველო იმიტომ მიყვარს, რომ გვაქვს კარგი ტრადიცია და სტუმართ მოყვარეობა. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი ჩემ ძმა კაც ლუკა მიქელაძესთან ერთად. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ აი ასეთ შეკითხვას. ვისთან ერთად მოძებნიდა ტიტანიკს? მე ტიტანიკს მოძებნიდი ნიკა მიქელაძესთან ერთად. ბედნიერება არის ერთმანეთის გვერდში დგომა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.